გინდა რომ შენ მოიქცეს ადამიანი, ისე მოიქცეს ინა შენ. ყველაზე დიდი სიტყვებია, მაცხოვრის დადებული სიტყვებია. Кахочешь, чтобы с тобой поступали люди, так и ты поступай с ними. Да, а мы там, რომ სარიყო ისეთი კეთილი ადამიანი, ხო გინდა რომ შენ კეთილად მოიქცნენ. ამიტომ შენ უნდა მოიქცე კეთილად, რა. Да, в принципе, შური ბოროტება. ეს იმას არნიშნავს, რომ არ არსებობს იკეთე. ესეც არის. მე მომწონს აი საერთოდ ძველ აღთქმაში ჩვენ ღმერთი შესახებ ვერსად ვერ კითხულობთ რომ ის არის სიყვარული. Ну, ვერსად ვერ პოულობთ რა. არის ერთი ადგილი მხოლოდ. იყო წყალდიდობა და არისო მათ ღმერთი, იყო ქარიშხალი და არისო მათ ღმერთი, იყო წესი და არისო მათ ღმერთი და იყო სია და მათ იყო ღმერთი. И было дуновение ветерка, и там был Бог. Да. ადამიანი როცა თავის შინაგან მდგომარეობას მოაწესრიგებს, აი ელემენტარულად მოაწესრიგებს. ჩვენ სული თავისი წარმოშობით არის ქრისტიანი. ის ეძებს სიმშვიდეს. სიმშვიდე კი ღმერთში. და ალბათ ყველას შეიძლება გისურვოთ რომ მოიპოვოთ ეს სიმშვიდე. Oh, too much.